ელოდებით თუ არა იმას, რომ არჩევნებამდე შესაძლოა საერთოდ ვერ გაიმართოს ეს სხდომა, რომელსაც ელოდება საზოგადოება პრინციპში. მოგესალმებით, ახო მივესალმები თქვენს ელე მაყურებელს, მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ტკივნეულია ჩემთვის მართლა ადამიანურად იმას, რასაც უყურებ, იმიტომ რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ჩვენ ერთად დავამარცხეთ ასეთი განცდა გქონდა და იმედი გქონდა და დაუსვით წერტილი უსამართლობას, ადამიანების უსამართლოდ ციხეში ჩასმას, ადამიანების პოლიტიკური მიზნით მძევლად აყვანას და შემდგომ ციხეში ჩასმას. ამიტომაც დღეს, როდესაც მე ვხედავ, რომ 5 სრულიად უდანაშაულო ადამიანი, რომელიც ამ ეტაპისთვის არის განწირული ამ რაღაცა პოლიტიკური ორთაბრძოლისთვის და ამის გამო ჯერ მანამდე იხდიდა 9 თვემდე სრულიად უსამართლოდ სასჯელს და შემდგომ უკვე ეხლა იხდის მათ თითოეულ მათგანს ბუგიანიშვილმა, რომელიც არ არის მოსამართლე და ეს არის მურუსიძის სისტემა, რომელიც არის ხელისუფლების ნაწილი და ამ სასამართლომ, ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ მიანიჭა 7 წელი მიუსაჯა 7 წელი. ეხლა უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს რეალურად მართლაც უკვე სახეზე არის ძალიან ცალსახად და პატრონის გამოცვლის ფაქტის უკვე დადგენის წინაშე ვართ ჩვენ. რეალურად დღევანდელი ხელისუფლება, როგორც ჩანს, უკვე მკაფიოდ აკონტროლებს ერთმნიშვნელოვნად უკვე იმ კონკრეტულ რაოდენობას და იმ კონკრეტულ ჯგუფს მოსამართლეების, რომელიც ჭირდება იმისათვის, რომ ეს პროცესი ჩაიშალოს, გაჭიანურდეს, არ შედგეს, იმიტომ რომ რეალურად გარდუვალია საბოლოო ჯამში, გარდუვალია ამ ხალხის ციხიდან გამოსვლა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს გზით იმ სარჩელის დაკმაყოფილება, რომელიც ძალიან კვალიფიციურად წარადგინეს ადვოკატებმა ლევან სამუშიამ, სოსო ბარათაშვილმა და შემდგომში უკვე გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა, რომ სახალხო დამცველმა ისარგებლა რა სასამართლოს მეგობრის სტატუსით, გამოაქვეყნა თავის დასკვნა, შეისწავლა ეს საქმე და ზუსტად ანალოგიური დასკვნის გაკეთების შესაძლებლობა მოგვეცა, რომ ეს არის წმინდად პოლიტიზირებული საქმე და ეს 5 ადამიანი უდანაშაულოდ იხდის სასჯელს და ის 192 მუხლი არა ერთგვაროვანი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა და ამიტომ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ მიუსაჯონ ადამიანებს უკანონოდ პატიმრობა. ამიტომაც მე არ მაქვს უკვე არც საკონსტიტუციო სასამართლოს იმედი მთელს გაყოლებაზე, მთელს ესე ვთქვათ სქემაში, ვერტიკალში სასამართლოს სისტემა ამ ხელისუფლებამ საბოლოოდ მოარღვია. ბატონო ალექსი, მაშინ რისი იმედი გაქვთ, როდესაც ამბობთ, რომ ესა და ამბობდით, რომ ეს ადამიანები მალე დატოვებდნენ ეხლაც გავიმეორებ ამას, ეს ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება, ჯერ ესეთი იცი თქვენ, რომ ჩვენ გვაქვს კამპანია მოქალაქეების ხელმოწერების, მხარდაჭერების და გვაქვს ათეულ ათასობით, ეს უკვე მეუახლოვდა 100,000 ეს ციფრი და ხელმოწერა, რომ პრეზიდენტს გაეგზავნოს შეწყალების თაობაზე. მე დარწმუნებული ვარ და ვიცი კიდეც, რომ პრეზიდენტი ყურადღებით ადევნებს თვალყურს ამ პროცესს, ის იმას ასევე იმ მართლაც ნეგატიურ თურბილად რომ თქვა პროცესებს, რაც ხდება სასამართლო სისტემაში, შესაბამისად ის როგორც უმაღლესი მთავარსარდალი მთელი ამ პროცესების განვითარების გათვალისწინებით მე კარგად მესმის, რომ ის უფრთხილდება სახელმწიფო ინსტიტუტებს, უფრთხილდება მათ და განსხვავებით ხელისუფლების და სახელისუფლებო გუნდისგან, უფრთხილდება სახელმწიფო ინსტიტუტებს ამ შემთხვევაში, მაგრამ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს
როგორც ასეთი დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა აღარ ყავს. ესე იგი, თქვენ გამოსავალს ხედავთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებაში, შეგიძლიათ გვითხრათ დროში დაახლოებით როდის ვარაუდობთ ამას, რომ პრეზიდენტს ამაზე მსჯელობა მოუწევს? ჩვენთვის ძალიან რთული იქნება ახლა კონკრეტული ვადების თქმა. სექტემბერში ფორმალურად ეწურება ვადა სააპელაციო სასამართლოს ჩვენი სარჩელის განხილვის ან განხილვაზე გადაწყვეტილების მიღების. რეალურად ხედავთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ბომბარდირება მოხდა უკვე ფაქტიურად დასრულდა. ადამიანი შორტებში და მაიკაში ნაცვლად იმისა, რომ მანტია ცმოდა იყო ამას წინებზე გახსოვთ, რომ უნდა გაიხადო მანტია და წავიდა აგერ კაცმა იმ არ მახსოვს ახლა მისი გვარი, წავიდა თვითონ აი აგერ არის ოთარ სიჭინავა, თავისით გაიხადა ეს მანტია, ამოიცვა შორტები, მოკიდა თავის ცუგებს ხელი და სეირნობს შვენივრად წყნარად, როდესაც ადამიანების ბედი უნდა იყოს მის ხელში, ადამიანების ბედი უნდა წყდებოდეს, მაგრამ მას უთხრეს გაიხადე ახლა ბიჭი მანტია, ჩაიცვი ახლა შორტები და ასეირნე ძაღლები. ესეთი საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები ჭირდება ამ ხელისუფლებას რეალურად, მაგრამ ვერ გაექცევა ვერავინ ამ პასუხისგებლობას. იმიტომ კი არა რომ ჩვენა ვართ ესეთი ყველაზე ძლიერები თავისუფალი დემოკრატები. იმიტომ კი არა რომ ჩვენ გუნდში არის შალვა შავგულიძე, რომელსაც მიყვანილი აქვს სანდრო გირგვლიანის საქმე ბოლომდე. მე არ მინდა ახლა აქ ერთ-ერთი პარალელები გავუსვა, მაგრამ ეს იცოდეთ რომ საბედისწერო საქმე იქნება ამ ხელისუფლებისთვის იქნება საბედისწერო საქმე, იმიტომ რომ თვითონაც იცით, სულ ყველა მშვენივრად იცით, ფორმალურებმაც, არაფორმალურებმაც, გავლენიანებმაც, გავლენის არ მქონიანებაც, შორტებიანებაც, მანტიანებაც და გალსტუკიანებმაც. შვენივრად იცით, რომ ეს ადამიანები უდანაშაულოები არიან და გამოვლენ ეს ადამიანები ძალიან მალე ციხიდან, იმიტომ რომ მათ აქვს ჩვენი ქვეყნის წინაშე მათ აქვს პირნათლად მოხდილი ვალი, ნამსახურები აქვს ჩვენი ქვეყნის წინაშე და თქვენს გონებამდეც დავა აუცილებლად, რომ ამ ხალხმა ეკონომია გაუკეთა ჩვენ ბიუჯეტს არ მიცა შესაძლებლობა რომ იქ რაღაცა მახინაციური და ალბათ მაგის მსხვერპლებიც არიან რომ არ მიცა შესაძლებლობა იქ რაღაცების შინაურული თემებით დალაგებულიყო შსს ფარველობის ქვეშ ყოფი კონკრეტული ოჯახური კლანის ფარველობის ქვეშ ყოფი ერთი კონკრეტული კომპანიის ინტერესები და ამ კლანის ინტერესები ახლა ეს ყველა მიცის კარგად მაგ იერარქიაში მაგრამ არაუშავს ეს ადამიანები დაფასდებიან ღირსეულად დგანან ღირსეულად იდგებიან მათი ოჯახის წევრების და თითოეული მათგანიც ეს ადამიანები ძალიან მალე გამოვლენ და პასუხი მოეთხოვება ყველა იმ ადამიანს რომელმაც ან წაიყროა ან რაღაცებს წევრმეტყველებდა ან რაღაცა პირდაპირ საბრალდებო დასკვნებით გამოდიოდა პოლიცსაბჭოების ხტომაზე ყველა ვიცით მშვენივრად ვის რა პოზიცია ეკავა და ვის გასაგებია ბატონო ალექსი დამოკიდებულება ქონდა ამ საქმის მიმართ ჩვენ კიდევ ერთ საკითხს მინდა რომ შევეხოთ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება თქვენი პასუხები საშუალოდ 100 დეპუტატი თქვა დღეს ბიძინა ივანიშვილმა რომელიც მოხდება მისი პროგნოზით ქართული ოცნებიდან საქართველოს პარლამენტში რა სიტყვით თქვენ რამდენად რეალისტური შეიძლება იყოს ეს გათვლა ყოფილი პრემიერისა მანამდე ითქვა 95 დღეს ცოტა უფრო გაიზარდა ეს რაოდენობა კი მე შემიძლია გითხრათ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე რომ საზოგადოებაზე ზემოქმედების ფსიქოლოგიური ზემოქმედების ეს ერთ-ერთი საშუალება არის ამეთი ძალიან სერიოზულად არის დაკავებული ყოფილი პრემიერ-მინისტრი მე არ ვარ იმის მომხრე რომ გავიზიარო ის აზრი თითქოს ის რეალურად მოწყვეტილია რეალობას და არ იცის თუ რა ხდება ქვეყანაში უბრალოდ მას უნდა რომ ფსიქოლოგიურად ადამიანებში გააჩინოს ეს წმენა ოღონდ
არ ვიცი, მე სიმართლე რომ გითხრათ, მეც როგორც საბურთალოს ნომერ 4 მაჟორიტარული ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი და თავისუფალი დემოკრატი, თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი. ჩემს თანამებრძოლებთან ერთად დავდივარ ყოველდღიურად შეხვედრებს მართავ ამორჩეველთან. სად პოულობენ ესენი იმ ხალხს და საიდან უჩნდებათ იმისი რწმენა, რომ ადამიანების ასეთი ამ პოლიტიკური ძალის 100 კაციანი შემადგენლობა მოხდება პარლამენტში, ჩემთვის ძალიან გაუგებარია სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ხალხის გულის ტკივილს რბილად ვამბობ ამას, ხალხის აგრესიას და ხალხის ნეგატიურ დამოკიდებულებას ზღვარი და ლიმიტი არ აქვს. მე ადრეც მithქვამს, ეხლაც ვიმეორებ, ის შეხვედრები, რასაც ეხლა ჩვენი კონკურენტები, თავისუფალი დემოკრატების კონკურენტები ახორციელებენ ეხლა ამორჩევლებთან, ხო, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდია მათ ცხოვრებაში. იქნება, ნამდვილად იქნება ძალიან ბევრი მეორე ტური 8 ოქტომბერს. ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ გამოვა, ვერ გამოაცხადებს თავს გამარჯვებულად, ფალსტარტი აღარ გამოუვა ქართულ ოცნებას და მოსახლეობას ექნება არჩევანი გასაკეთებელი რეალურად იმ ძალის სასარგებლოდ, რომელსაც წარმოადგენ მე. ცოტა გული ხომ არ დაგწყდათ, დღეს არ გახსენათ თქვენი პოლიტიკური ძალა ბიძინა ივანიშვილმა კონკურენტებად სხვები მოიხსენია. არა, ეს უკვე ძალიან მე არც მიყურებია სიმართლე რო გითხრა და საერთოდ არ გამიკვირდა, შეიძლება მანამდე ფსონიცკი უნდა გამეკეთებინა, არ გამიკვირდა რომ მისი სამიზნე ამ შემთხვევაში დღეს იყო ეს ახალი ძალა, იმიტომ რომ თავისი სქემები აქვს. აი რა სქემაა ეს შეგიძლიათ ვთქვათ? ბატონ ბიძინა ივანიშვილს ეხლა აქვს ამ გაგსაქსვის მცდელობა, გაგსაქსვის ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლების ჩემ რჩევას თუ მიიღებს, თუმცა ის ამ შემთხვევაში ალბათ ძალიან პრინციპული იქნება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლის, რომელიც მე საერთოდ არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში პრინციპში, მაგრამ გადაბირება ძალიან მყარი ამორჩეველი ყავს და აჩვენან ასევე არის თავისუფალი დემოკრატები უფრო მეტად. ანუ როდესაც ბურჭულაძის ბლოკს უწოდა ბატონო ალექსი, როდესაც ბურჭულაძის ბლოკს უწოდა მთავარი ნაციონალური მოძრაობა, ამით დარტყმა მიიტანა ნაციონალურ მოძრაობაზე, რომ ამომრჩეველი გაუყოს მას, ეს არის სქემა. კი, ეს არის ნამდვილად მისი, ესე იგი, მცდელობა იმისი, რომ შემოიტანოს ბუნდოვანება ახალი ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ აღიარებისთვის მზად არის იგივე გიორგი ვაშაძეც, ეს მათი გადასაწყვეტია. მე ძალიან მკაფიოდ ვიცი თავისუფალმა დემოკრატმა, რომ ჩემს მოქალაქეს სჭირდება უკეთესი ეკონომიკა, ჩემს მოქალაქეს აღარ უნდა დაბრუნება წარსულში, აღარ უნდა ჩარჩენა ამ უძრაობა აწმყოში და უნდა სვლა მომავლისკენ, უნდა უკეთესი ეკონომიკა, უნდა უკეთესი ცხოვრება, ეს არის ჩვენი მიზანი, რომ მივიტანოთ ამ ამორჩევლებამდე. შვენივრად იცის ეს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, რომ ამორჩეველს ჯერ არ აქვს ჩამოყალიბებული პოზიცია, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდ ნაწილს არ აქვს ეს ჩამოყალიბებული და აღარც ჩამოაყალიბებს ქართული ოცნების სასარგებლოდ და ეხლა ისე რომ არ მოხდეს დიდი რაოდენობრივი აკუმულაცია, როგორ თქვა ეხლა უფროს ძველ ბებერ ნაციონალურ მოძრაობაში, ეხლა რაღაცა რედირექციას ახდენს ახალი ნაციონალური მოძრაობის მიმართულებით, მაგრამ ეს არ იყო სიახლე და ამან გამაკვირვა სხვათა შორის, მე მეგონა რომ უფრო მასშტაბურ რაღაცებს მოვისმენდით დღესაც და მომავალშიც, მაგრამ როგორც ჩანს ამის იქით მოდი დავაზუსტოთ, ანუ თქვენი ლოგიკის მიხედვით, აი ივანიშვილმა თქვა, რომ ახალი ნაციონალური მთავარი ნაციონალური მოძრაობა არის ბურჭულაძის გუნდი. იქიდან პასუხი იყო, რომ დიახ, ჩვენ ვართ ახალი ნაციონალური მოძრაობა. შესაბამისად, თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის თამაშის ნაწილი, ეს ყველაფერი. ეს ბლოკი ჯდება ივანიშვილის სქემაში. ეს არის მისი სქემის ნაწილი, ნამდვილად. მე შემიძლია გითხრათ, რომ ერთმა მშვიდობაში მოახმაროთ, ათანამშრომლოთ ერთ-ერთი ქართულ ოცნებაში
მრავლად არის წარმოდგენილი ამაგდარი მსხვილსაფულიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომელიც ფრთის ქვეშ შემოიყვანა ბიძინა ივანიშვილმა, ანუ ქართულმა ოცნებამ და ეს ურთიერთ რომანტიზმი და ამ რაღაცა პინგ-პონგის თამაში მე საერთოდ არ მაინტერესებს და ამ მრჩეველსაც არ აინტერესებს. დიახ, ამ მრჩეველი ნამდვილად ძალიან მკაფიოდ და ადევნებს თვალყურს, არაფერი არ ეშლებათ, არაფერი არ ეპარებათ ნამდვილად და თავის არჩევანს 8 ოქტომბერს გააკეთებს. უბრალოდ მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ თავისუფალ დემოკრატებთან მიმართებაში მე მართლა არავით არის წყენა, არაფერი პირადული, მხოლოდ ბიზნესია. ეს არის რეალურად მართლა არჩევნები ჩვენ პოლიტიკურ ძალას აქვს ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილებაც, აქვს როგორც გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ მთავარი როლის თამაშის უნარით შესაძლებლობა ძალიან ბევრ საკითხზე დღეს მოვისმინე, რომ პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა გამოაცხადა რომ 1 იანვრიდან იქნება უკვე მოგების გადასახადზე მოიხსნება, ესე ვთქვათ, რეინვესტირებაზე მოიხსნება გადასახადი. ამას კარგახანია უკვე თავისუფალი დემოკრატები ვამბობთ, ესტონურ მოდელზე, საპენსიო რეფორმაზე დავით ონოფრიშვილის შეთავაზებით იყო და გიორგი კვირიკაშვილი სხვათა შორის მისი აქტიური მხარდამჭერი იყო, უბრალოდ გააჩერა მერე ესეც ქართულმა ოცნებამ და ასე შემდეგ. უამრავი თემებია, ამ თემებზე სამსჯელოდ კიდევ ერთხელ ვიძახი, ის რაც აწუხებს ვეძისელებს, რაც აწუხებს იგივე ვაშლი ჯვრელებს, რაც აწუხებს სოფელ დიღომს, დიდ დიღომს, გოთუას ქუჩას, ეს ყველაფერი, გაგარინის ქუჩას, ეს ყველაფერი ერთობლიობაში ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია. ამაზე ვერ იმსჯელებს ვერც ერთი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი, იმიტომ რომ ისინი არიან პასუხისგებელი დღეს იმ გამგებლებზე, იმ მერზე, იმ მერიაზე და აღარ ვიხმარებლა. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალექსი პეტრიაშვილი თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა კი პაატა ბურჭულაძე, მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის, კოტე კემულარია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა. მოგესალმებით, მე ვესალმებით მაყურებელს. ბატონ კოტე, თქვენს მოძრაობას დღეს უწოდა ბიძინა ივანიშვილმა მთავარი ნაციონალური მოძრაობა. თქვენ როგორ შეხვდით ამ შეფასებას? თავად